Meni da glavno opet Dalić Oco, ta Šurina, tebe, koga se ne zume, kada glasna, teda uspiru su naši vlaktelje stavnost, es mnišmila iz Kola, im to rovi stavnost, Vajav Šavila, stavnost Ahmeteli, Sulhanišil, Berita, Švirita, Svojvita, pa čo je Čoheli, zajedno toga gdje je Peutel, Čoheli, jes. Hoda, s Kolom, ja vas najed, za ne bevri dan momca me prilikši staminerka Sijama Kiska znova. Nemak sopstveno hutu sam, kako sam da ukroz me da zadao, tako da romice hutijane za lamde me sjetkova je pomir su vladan, ma sam da za sami kutu s hutijane, ja to da bi se. Ekao, va analize, već sam su na fantazije, sam nakon sam. Česili bez staminerga, Urtijetova, Adamine Pšovili, Samkanage Pšovili, sajš staminerga. Hoda intervjuči, no, ničo ne, ja sam skrat sakmeno, da obstrenu kvalitija stavno, da me ode sporti. No, sporti ice voda, im tamaše bide, nas gahma ode bliko lahko tamaše bide. Tuga je gijetrali, lahko kamere bide, kamere bide. Pekar da mi se, Danmađi si kako me Twitter, Tangima, Tamas of the Preambles, Gala, the Buddha, that from the Pelbus. Into the period, she Pelbus, he got us, Simon Green, a limiter, Dinamo, the Modi, the last train, Dinamo, such the Pashis, Erteti, Slatamani, or Erteti, Tanquani, Bundi, but the Sapta Gashiri, Savatel, the Super, the Europe champion, Gaspers, Italian, Zilieri. Хода и дахма уребули сахене ви сирко да. Певот се тамашот, декарно тамашот, демтеро, мог за деба подан тамашот, да одеш подател и да. Су бата на мега, тек сме цели су кое калатис гунши, роми сам, сакато спиро, калатис гунши, да не ман се, сакато спиро да бази тамашот, дес калатис гунди. Тела ви спарта ге, во тоа ви се ден. Хода, ече не е тез чамо удар, Телавши и Чамојконес, Динамос, Меори Шематгелова, Дубсус, одеве Дубши Шематгелова, да, Меори Шематгелова, Ширко Чохен Тамашов, да, Мардания Тамашов, да, Рахмаури Гули, Мекаре, Ирко, Мески Тамашов, да, Батрија Тамашов, там сва, и се ти сахано певу телеви. Хода, и се Мохтаро, ме момите Меори Лупа, Михин Мески Тамашов. Да, месец, местан, а се тоа, да, но работи гамочта, чуда таа би тамаше, карга ти би тамаше, и ми тоа, окој дами захе, сака тоа се накрепши, сака тоа се накрепши, сака тоа сака тоа се накрепши, да, сака тоа сака тоа сака тоа се накрепи, хте би да Динамо, но ми е мзаде би да Динамо цар го дала таа сара искане. Турку бунта да маше, турка птан цаги ба ико, ага стан се гури трагеди, но ехо арабска тара издвиери, турка бис бунда ви бога. Маше цалиан диди иши, хода и сем за ерти тве, да и сем за де бури, ше афта сакартон с нагрет. Да, и сем охта рог, асо и сем он урак тамаш обде да, и сем мерсктан рог, па, ес ме ули оба да, и хас, карга ти там же, ето хор, цуа ти тамаш рог, миша, Хода, ета дети ме мовиден с Динамос Армадгелеви, Динамос Укроси, Мерцени Шири Ковачи, тамо че не звели певутелта, и трябва твен антикванет Динамоши. Да, си тут Динамоши, а си тук момце с порма да... Не се ети мхаре. Меора мхаре, биологис пакутец и чавелица. Хода, университет биологис пакутец, хода, Хутеби за вершалоте, сите хутеби се хутеби, а полија. Им тоа има сувервица, конспектив сувервица, не е никој да ќе го видат. Не, магиз гарда, мислев од мене, ако се спада, спада си не би може да има, тој само тоа не би знаел. Па, е сите, да, полус гарда, спојдеро, а и раз би не, им тоа стипендија, утален макалита, на привилегија би фонда, ми има се хутосни. Хода. Рогат се месаме курзе во Артурагаса, да ми вакти има срам, отхи камостите да сами чава парите, утеби ми виде.
ეხლა თავისებური ოცნებაა, რომ აი მე მეოთხეცაც ხუთი და მეოთხე იყო ჰიდრობიოლოგია იყო, რაღაცა პლანქტონი და ამოღებოდა, უნდა გამოჩენი. ხო და მივედი გამოცდა და ეხლა იმ დაწყობით, რომ რაღაცნაირად ხუთიანი მივიღოთ და რაღაცნაირად ხუთოსანი გავხდეთ. ხო და ლავროს კუტუბიძე იყო ასეთი ლექტორი და აუ, კარგად შეხვდა კაცო. უუ, ლეჟავა, ოჩახ, ლეჟავა და წინა დღეს ვითამაშე მოსკოვის დინამოს წინამდე დუბლებს. ასე და აი მე ვიყურე თქვენ და ოჩახ და მოყვარული იყო ფეხბურთი, იმ დროს ყველა მოყვარული იყო. აი ერთი თემით და მე თავისებურად ეს დადებითად აგუშვი კაცო ამის კება, რომელიც ალბათ იმოქმედებდა ნიშანზეც. ავიღე ბილეთი, აბა ბილეთი, აი და ავიღე ბილეთი, აბა ბილეთი შეხვდა. ავიღე და მოყევი და მოყევი. ხო და ხო, ხოჭა, კარგი ბიჭი ხარ ეს და ოთხიანი გაიწერა კაც. ხო და მაშინ ვერ გაბედავდა, რომ ლექტორის მიმართ ეთქვა, რომ აი ეს ნიშანი არა და ისა და ისა. ხო გავჩვენდი. მომეცი აბა შენი მატრიკული, მომეცი და მივეცი მატრიკული. მატრიკული უი, ხუთები ყოლიაო, კაცო, რატო არ თქვიეს, ვენო, რატო არ თქვიეს, რომ ხუთები ხარსო და ნუ აი ნახნათ, ხოლო ამიციო პირდაპირ უკვე ჩამწერეო და ნახა და უწყში სხვაგან ჩამწერია. ეს ნიშანი. ხო და აუ, შენ ბედი ქონიაო, კაცო, დამწერე ხუთიანი. საჩერს მოსკოვში დაამთავრე ასპირანტურა, მე ჩამოვედი, მუშაობდი სამეცნიერო ინსტიტუტში, ჩამოვყალიბე ბენგის ლაბორატორია და მე გადმოვედი ამ კათედრაზე და კათედრაზე რომ იმ პერიოდში როგორ იყო ისეთ პირდაპირ ვიღებდით ბავშვებს, არ იყო ეს ცალკე წერები და ისინი გამოსვლებს გამოდიოდნენ და ასეთ შემთხვევაში გამომდა ეს გოგონა იყო მახსოვს და მომიყვა ახლა გენეტიკაში ხუთის მიღება ცოცხლები იყო გაგობენ დავეთანხმება მას ხო და რა ქვია ნუ მიპასოხა ის და რაღაცნაირად აა ოთხიანი ოთხიანი და კარგი წერდი მომეცი კარგი და ოთხიანი ბიჭი და ახასო დაანაღობდა და მეოცხა რატომ ეს არ გაგიტანდა ეს ოთხიანი ეს ისიც რა მეოცხებენდია მინდოდა და ხუთები მყავს და გავახსენე და ცევი თავი ხო და ეხლა რა ვქნა თავისებური ის არის ისიც დაპირისპირება და შემასწენს უთხარი აი ეს ორი კითხვა მეთქი და წაიყვანე და ასავლეს, ისავლეს კარგად მეთქი და მერე მოვიდეს მეთქი და ერთ ციტრით ამანაც ხუთიანი მიიღო და ეს თავისებურად, ასე ვთქვათ, თავისებური ადაპტირებული ის იყო საიძულო, მაიძულეს რო ასე გავკეთებულიყო შინაგან ყურამდა. ესე რომ აი ასეთი ის კურიოზი მოხდა ჩემს ცხოვრებაში. ეს რასაც შემიძლია მე განაცხადო ერთ-ერთი ასე თქვა უნივერსიტეტში ცხოვრებისეული სტუდენტური შემთხვევა, სტუდენტობის დროს არსებული შემთხვევა. ერთ შემთხვევაში ასეთი იყო, რომ მამაშენი იყო პროფესორი, რომელიც დააარსა ჰისტოლოგიის ციტოლოგიის კათედრა 37 წელს. მასაც ჰქონდა რუსული, ასე ვთქვათ, რუსეთში იყო დაიცვა საგანძათო თვალწინები, ხო და შემდეგ ჩამოვიდა, ჩამოაყალიბა ეს კათედრა, ხო და ახლა ბიოლოგია, ბიოლოგიის ფაკულტეტზე რომ ვიდავი, მამაშენის გავლენა მქონდა მე და სწავლობდი ჰისტოლოგიას კარგა, ისე რომ საღამოს კურსები იყო, ზოგჯერ საღამოს კურსებზეც რაღაცნაირად ვეხმარებოდი ლექტორებს. ისე რომ ვიცოდი ეს ისა და გამოცდაზე
Samostalları gavede vermiyorum demiş. Onun yanından bitsene, ne kadar sonra ilk derslerdi. Ben sümeyi koyayım, çiğim ki sana kadar lekçiye şeyi koyduklar. Hepsi tut, gavu, gavu, burası, ne kadar sonra tavsiye bulduğu şey bu. Merak ediyorum, kendime oraya bir kar gelişen bir yöreda. Tam katedrası, kar katedrası, kar katedrası titülü burada da, Sefi Didi İskon'da, Asıtkın Avtoriteti tutanan mamacımız tutan lekciyi yaptı, mançız katedrası. Hoca, ikat sırtulu ipo, nişiz minyada. Hoca, am katedrası ipo, mozoğuni anatomiski tutulubden, Sağuk Ahiyani, Asıtı. Misi mama ipo, tüydü, kirurgi ipo, Ahiyani. İşte o Sağuli de, Zahali, Zahali, Ministri, Sauli გითხავდა აი ესეთი ლექტორი მე არ შეხვედრია იდეალური დიქცია მანერა ისეთ ყველა ფერზე რომ მისაბაზი იყო ყველა ის თავისი გამოხატულები ხო და აი ამაზე ძალიან დიდი შტაბიზება დარჩა და თურმე ისეთ ფეხბურთს თამაშობდა ერთ დროს ხო მე რატომაც ახლოს საუბრობდით ახლო როგორც როგორც ლექტორი და სტუდენტი მაგრამ რაღაცნაირად ისე ხო ახლობლად იყო წარმოდგენილი ჩვენი საუბარი ფეხბურთზე საუბრობდი მიყვებოდა გორია პაიჭაძეზე პაიჭაძე იყო დიდი ფეხბურთელი ხო და ერთხელ ფეხი მეუწოდა მითხრა როგორ მოვიჩინო და ინსტიტუტს ეს დამახსოვრდა დამახსოვრდა მისი ასე კარგი ლექციები და რომ მოდიოდა სტუდენტობა, ასე ვთქვათ, ასე რიგით აცილებდა, ხდებოდა და აი ბატონისავ. ესე იგი, სიყვარული ლექტორმა სტუდენტის მიმართ დაიმსახურა და ეს ნაწილობრივ გადამწყვეტია, რომ ის საგანიც ისწავლა ზეგულად. აი ესეთი ის იყო ჩემ შემთხვევაში ბატონი საუკლი. იყო კიდევ ასეთი ერთი ასეთი შემთხვევა. მე მოგახსენეთ, რომ სამეცნიერო ინსტიტუტში ვმუშაობდი, იმ პარალელურად ძალიან აკადემიკოსი გენევალიშვილი. ეს ცხინვალე პიროვნება გახდა, რომელიც აფასებდა ცოდნა. იმან გამიჩნდა ლაბორატორიის ყველაფერი და ერთი გადმოვედი უსაფრთხო და ყველაფერი რატო გაუშვითო. ხოდა რომ გადმოვედი კონკურსში მიიღე მონაწილეობა კათლის გამდის კონკურსში და იყო ოთხი კანდიდატი გამოვაში იყო ოთხი ასე ვთქვათ ოთხი ხო კონკურენტი ამ კარგი ამ ოთხი და ორი იყო დოქტორი ერთი კანდიდატი და ერთი მეორე კანდიდატი ხოდა რაღაცნაირად პრივილეგია მქონდა მე იმიტომ რომ უნივერსიტეტში კითხულობდი ლექციებს მოწვეული საქმე. მე უნივერსიტეტს აღუზარდე კანდიდატი უცხოელი ეგვიპტიდან კანდიდატი გახდა და რაღაცა ის პრივილეგიები მქონდა და თანაც ხო უნივერსიტეტის საბჭოთა კავშირის წარმოადგენელ შტატებში განგული ციტოგენი ეს სახით და ისე რომ ეს მაძლევდა განგული პრივილეგიებს, მაგრამ დეკანი უწერდა სხვას. ამის გარდა კიდევ იყვნენ ეს დოქტორები და ეს ყველაფერი განიხილა საბჭომ, სადაც იყო 150-ზე მეტი წარმომადგენელი. გამოვიდა კეცხოველი, მიიღო კეცხოველი და ბატონიკოს გამოსვლა ოლქის ორას თავისებური მოვლენა იყო, თავისებური მოვლენა და აღნიშნა, რომ მე წარმოგიდგენთ ის შრომებიო ჩემზე რომელ დატო ჩემზე საკმაოდ კარგი შტაბიზება უნდა ინსტიტუტ მაკო. მიუხედავად იმისა, რომ ბატონ ნიკო კარგი დამოკიდებულებაში არ იყო მამაჩემთან. ესე იგი, წინამდებობები იყო მაგაჩემი. ესე ამდენად აი უწიყობდა პატრიოტი კაცი გახდა მეცნიერი პედაგოგი და არის ორგანიზატორი და აი მაგის დროს იყო სწორედ რომ ლექტორების მიმართ უფრო სწორედ თუნდაც ჰქონდათ ძალიან დიდი ბატონ ნიკო
ambos se guiasse ya da el centro va a ir de hacerte es la de mi cuerpo botánico se oda hemos asfixi por ti de guardevis guardevis spirit con el hemos as guardevis hacerte la vez el puri pachi guardevis oda es el más tutelva Mozvina, Gardina, es Gai, Mozvina, de Gans. Es el Satuis Magalit, Magalmagalina, o el Tisento, Magalmagalitza, y Magalit, Aramit, es el Ayes, es tan seguro, Mokolevas, Gabriel Sener, Urmes y Magalit.